ყველა ვარაუდობდა, რომ ხოლმე გაგრძელდებოდა რუსთაველის გამზირის მიმართულებით, თუმცა ბოლო დღეების განმავლობაში დემონსტრანტებმა მიგვაჩვენეს, რომ სპონტანური აქცენტულობები იგეგმება, სპონტანური გადაწყვეტილებებითვე და ახლა სწორედ ასე სპონტანურად პოლიციელები მორბიან და არ გამოატანოთ. პოლიციელები მორბიან არ გამოატანოთ, იქვე სადაც არიან. პოლიცია ცდილობს დემონსტრანტებს გაეწიოს, ასე რომ ვთქვათ. და ლუკახიძე მოუწოდებს საფად გადაადგილდნენ. Samsiz çakatlar yaşıyor. სპონტანურად ხარა მიმდინარეობს. პოლიცია ჯერჯერობით ვერ ეწევა ოშხაში არ ჩანს მიმდებარე ტერიტორიაზე. Mirbian. Sourdough wow, Melikishvilis comes in the მოქალაქეები გზის სავალ ნაწილზე გადავიდნენ. მაშედავითის მხარდამჭერი სვლა მიმდინარეობს კვლავ. პოლიცია კვლავ მოუწოდებს მოქალაქეებს, რომლებიც გზის სავალ ნაწილზე არიან გადმოსულები, რა გადაინაცვლონ ტროტუარებისკენ.
გადე მაშინე. აი. საით მიდიხართ ახლა თქვენ? სხოლა ორ ნაწილად გაიყო, ნაწილი არის გადასული მელიქიშვილის გამზირზე მოპირდაპირე მხარეს, ნაწილი რჩება კვლავ საწყის ადგილას, ამიტომ ახლა მოვისმინეთ, რომ ისინი მეორე ნაწილი გადმოვა გზის ზებრას გამოყენებით შეუერთდებიან აქციის დანარჩენ მონაწილეებს და მერე ერთობლივად გააგრძელებენ მსვლელობას. რაოდენობით პოლიცია მობილიზებული გზის მეორე მხარესაც. ვინაიდან ზებრა არ მისცეს აქციის დანარჩენილ მონაწილეებს, ისინი სავარაუდოდ გააგრძელებენ გზას და რომელიმე გადასასვლელზე შეუერთდებიან საპროტესტო მსვლელობას. დარჩენილ მსვლელობას. ორივე ნაწილზე დიდი რაოდენობით პოლიცია მობილიზებული კიდეებზე, ტროტუარის კიდეებთან მოუყვებიან პოლიციელები საპროტესტო მსვლელობას.
აი როგორც ხედავ, როგორც აქედან ჩანს, ის ზების გამოყენებით გადმოდიან დარჩენილი მოქალაქეები ახლა საპირისპირო მიმართულებით რუსთაველის გამზირზე, სადაც შეუერთდებიან მსხვილობის სხვა მონაწილეებს და ერთობლივად გააგრძელებენ მათე დევიძის მხარდამჭერ მარშს. ნაწილი დემონსტრანტებისა დარჩა ისე საპირისპირო მხარეს და საავადმყოფოდ ცოტა ხანში შეუერთდებიან მსხვილობის მონაწილეებს. არა, მომურბული, რო ჩამოვიო. ხედავთ ზებრაზე გადასვლას ხვდავენ პოლიციელები და არ ატარებენ მოქალაქეებს. Ketevan!
სოლობა დიმიტრი ბაქრაძის ქუჩაზე გადაინაცვლა.
ანდარა კადრები აქვს წამიანი და ყველა სხვა ლოკაციაზე გადაღებული და უცნაურ პრობლემა. ისინი სად არის? დანარჩენები რა? შეიძლება ძალიან ბევრი გამოვიდეს ყოველდღე. ხანი მხოლოდ აღწერებს უკვე. მეტი ხალხი აღარ მოვიდა. მეგობრებო, ეთიკით თუ შეიძლება ყურადღება, მოკლედ. რუსთაველიდან წამოსულია მარში, იმისთვის რომ იმ ხალხსაც შეუერთდეთ, ვის ეხლა დავკარგეთ, გამოგცა ხალხი, აქ დაველოდოთ და მათ შორის რუსთაველიდან წამოსული მარშიც აქ მოვა, ერთად შევიკრათ და მერე გავაგრძელოთ ცდელობა. და გავამხროთ ერთმანეთი, იმიტომ რომ ძალიან მაგრები ვართ. ესე ენერგიულად შეგვიძლია და კიდევ ვაჯობოთ ხოლმე ამას მილიციას. ერთადერთი გავითვალისწინოთ, რომ ამ მარშების მთავარი მიზანი არის მოდი იმათ შეუერთდეთ, იგივე ხარეს ყოფილა ჩვენი თანამებრძოლები და გარეთ იქით წავიდეთ შეუერთდეთ ჩვენ. ერთადერთი რაც მინდა რომ მეგობრებო ისტორია და უბრალოდ შემოთავაზეთ, მაქსიმალურად შევეცადოთ დანაკარგის გარეშე გავავატაროთ მარში და კონფლიქტი არ შევიდეთ არავისთან მათ შორის. ჩვენი მიზანი არ არის ადამიანების ატეტეგალოს გეუბნებოდა, მე მგონი ჯობია არ ვქნათ ესე, იმიტომ რომ ამ ხალხის კეთილგანწყობა გვაქვს, ვით ეხლა კორპუსებში არის და იქიდან გვიყურებს. ამ ხალხს ჩვენგან სჭირდება გამხნეობა, ახსნა და საუბარი. ეს ხალხი აუცილებლად იქნება ჩვენ გვერდით. ამის გარეშე ნამდვილად არ გამოვა, ამიტომ გავაკეთოთ ჩვენი საქმე, რაც შეიძლება ნაკლები დანაკარგი და პოლიცია ვიმი არ წაგვართვას და ვიაროთ და გადავკეტოთ თბილისის ყველა ქუჩა. მსვლობის აწყებისას უკვე დააკავეს ჩვენს არის ცნობილი ერთ-ერთი ლექტორი ქეთა ხუსკევაძე. ის როგორც აქტივისტები განმარტავენ, დააკავეს იმის გამო, რომ პოლიციას კითხა თუ ესე უხეშად რატომ გადაყავდა მოქალაქეები გზის სავალი ნაწილიდან. მას შემდეგ მოქალაქეებმა გააგრძელეს სრულობა მელიქიშვილის გამზირის მიმართულებით, როგორც იყო დაგეგმილი. აიკითხეს მათედევიძის ციხიდან გამოგზავნილი წერილი. მისმა მეგობარმა, მათედევიძის მეგობარმა ისაუბრა ასევე მელიქიშვილის გამზირზე. მოგვიანებით კი მსვლელობა შეიცვალა გეზი. ამოუხვია მელიქიშვილის გამზირის მოპირდაპირე ქუჩაზე. შემდეგ კვლავ დაბრუნდა მელიქიშვილის გამზირზე. დემონსტრანტებს გზის გადაკეტვის მიზნით უნდათ პოლიციის ცოცხალი კედელი რაღაცნაირად აერიდებინათ, თუმცა პოლიციამ კვლავ დააბრუნა აქციის მონაწილეები ტროტუარებზე. მას შემდეგ სრულობამ გააგრძელა გზა სპონტანური მიმართულებებით სხვადასხვა ვიწრო ქუჩებზე, რუსთაველის გამზირის მოპირდაპირე მხარეს არსებულ ვიწრო ქუჩებზე. მიემართებიან ისინი სხვადასხვა მიმართულებით. რამდენიმე ნაწილად იყო ბოლოს უკვე გაყოფილი მსვლელობა, ვინაიდან გზის გადაკეტვის მცდელობისას ნაწილი მოექცა გზის მოპირდაპირე მხარეს, თუმცა ახლა ყველა ეს ჯგუფი საერთოდ შეერთდა და ერთიანი მსვლელობით მიდიან წინ. დანიშნულების ადგილი ახლაც უცნობია. ესმერ მომენტში შეიძლება შეიცვალოს კვლავ გეზი მსვლელობა. აღსანიშნავია ისიც, რომ ეს ბოლო კვირების განმავლობაში დაგეგმილი ყველა სპონტანური მსვლელობას ეგებებიან ადგილობრივები ფანჯრებიდან
კორპუსებიდან თავდაპირველად პოლიციის დიდი ჯგუფი დაჰყვებოდა ხოლმე მსვლელობებს და არაძლევდა ზოგიერთ ქუჩაზე გადასვლის საშუალებას, მისავალი ნაწილით სარგებლობის საშუალებას. თუმცა ბოლო დღეებში ესეც შეიცვალა და მხოლოდ პატარა ჯგუფი დაჰყვება ხოლმე მსვლელობებს. ახლა ხედავთ ერთ მწკრივად მოუყვება პოლიცია მათი დაიძის ხარდამჭერ სროლობას. გაჩენდი! მეგობრებო, თანდახანი ჩვენ ვასილ ბარნავის ქუჩაზე ელოდებიან ახლა დემონსტრანტები მეორე პროტესტის მონაწილეობის მეორე ნაკადს. აქედან გაგრძელებენ ერთიან მსვლელობას სავარაუდოდ კვლავ რუსთაველის გამზირის მიმდებარე ქუჩებზე. დღეს როგორც უკვე გითხარით 19 ნოემბერს ზუსტად 1 წელი შესრულდა მათი დავითის დაკავებიდან და სწორედ ამის გამო გამართეს და დაიგეგმა დღევანდელი საპროტესტო მსვლელობა სოლიდარობისა და მხარდაჭერის გამოსათვის მიზნით. მეტროებით დაგამშვიდობებით ნეტგაზეთის Instagram და Facebook გვერდზე შეგიძლიათ გაიცნოთ მოძრავი აქციის მსვლელობის შესახებ განახლებად ინფორმაციას. ნახვამდის